მოგესალმებით მეგობრებო. ორას 50000-ის დღის მე არა ისევ შევხვდით ერთმანეთს. 30000 ვარ. 30000 საერთო კაცია უკვე ჩვენი subscriber-ი. მადლობა ამისთვის. გელოდები. დალაიქე, კაი ვიდეოა. დალაიქე მალე. ხელთათმანები. აი ესეთი ბარახლობები გონიათ რომ გიყრია, მაგრამ დღეს გვაქვს ესეთი ჩელენჯი, თუ შმელენჯი. 13-14 ინგრედიენტია, საშინელებები ძმებო. ტიტაკა, მიტაკა, სორემანი კიტაკა. კიტრის მწნილი, ციტაკის კონსერვი, ძეხვი, ლობიო, ტყემალი, ორცხობილას კუბიკები, რიგორაჩკი და ისე ბუძი შტო და რასისკა. ფხნილის წვენი, ზუკოს რო ეძახდით, ეგეთი ოღონდ სხვანაირი, საშიში. ვაშლი, ჯემი, ზეთისხილი, ვაფლი და ლავაში. ამებს რენდომა თავიღებთ, 4 ცალ ფურცელს ამოვიღებ და ამ 4 ფურცელსგან უნდა დავამზადოთ შესანიშნავი კერძი, ალბათ. ო რენდომთან ის მოყევი ჭყონიას კოკოლის ნაცვლად ტიტანგელირო და ალევინეო ჩემო ძმაო კი არა დავალევინე ეგ არ დალიო უნდა წაისვა მოდიო ისქენიო ბეჭებს წამისვიო ზღვაზე ვიყავით მაშინ ხობულეში ვისვენებით ბამბარუსთან ახალი გამოსვლები ვიყავით წაუსვი ძმაო შემეშალა ახლობლის ტიტანგელი მქონდა ჩემი არ იყო წაუსვი მე დამჭა პატარა მე ის მოყევიო შემანაცვლად მოსასხლად დაგმარხეს ჩემო ძმაო ვარიაში მოყევი სოფელში და ტრანგალეტკები რო ეგ მოიპარე. რაღაცები შეუცვალე ბენზინის ნაკლებად საავეცინათ შეუცვი ორი წუთში დაუყენე რაღაცები, მაგრამ მოხოდე რა. აკრეფილი გვაქვს თბილისის შემოვლი ძე სიდადრის ენას ეძახიან, მან გავფრინდი რა. 1600-ით გავფრინდი. ყველა სეგუნდა რო დავეცემოდი, მაგრამ სტრატოსფეროში გავედი, ცოტა ნელი მოძრაობები გავაკეთე და დავეში. რო დავეში ეტყობა მუხლი ვიღრძე, რო დავეცი. ამათი გუნდათ რომ მოუკვდი დამარხეს მაო. ხამე გავიგვიძე, გამოფხიზლდი. სადავარ საფლავში ვარ. ამოძველი გარეთის გიჟები იდგნენ, ნიგერები. დაწექი უნდა ვიცეკოთ ეხავ. არ გავყევი ძმაო. ის მოყევიო, ჯერაც არ მოგიყოლიაო. ბაზარი არის ძმაო, ღრმა ბავშვობაში მანქანა გავქურდეთ. ცომით გავქურდეთ მანქანა, მართლა ოღონდ. ვადაგასული ხო იქნება ეს აღარ დამჭერი ამის გამო, არა. ახლობლის მანქანა გავქურდეთ. აურიოთ ძმებო, ესენი. ედა სტაკამ, ერთს ამოვიღებ. კიტრის წმნილი, ზუდათ არ დაიწყო, იმიტომ კიტრის წმნილი ყველაფერს უხდება, ჩემო ძმაო. ციხეში ტორც სამითი ვაკეთებდი თქო სხვა არაფერი შემოდიოდა. მეორე, ზეთისხილი. ოუ, ზეთისხილი კიდეც ერთად ძალიან კაია. ციტაკის კონსერვი. კაი რა, ყველაფერი ერთად ამოვიდა ჩე. აი ეს რა არის? ალა, ალა, ლავაში. ჩემო ძმაო, მაგარი რაღაცები გაიშიდა. ოუ, ვისაც მეტი ქონდა მოპარული კაი ტიპირო იყო. ეგ დრო არის, მაგ დროში შევედით უკვე რა, უკვე ვიგრძენით რომ მაგ დროში შესულები ვარ და კაი ტიპები ვართ რა. და ვიღაცამ ვიღაცისგან მოვისმინე თუ ძმაო ცომის გუნდებით ეხავენო მანქანებსო ზედო აკრობენო ესეო ხელსო ურტყავენ და შუშარო ტყდებაო ხმა არ აქვს და ცომეს ეკრობაო რა კაროჩე ნაკული ქონდა რომ 20-ლიანები ეყარა მანქანაში რა ლარი და 40-ისა მართლა ეს არის ძამწარე ციცაკის კონსერვი რა ი დაწარე ამას მე თუმყიდულობ ძმებო აპეგადრო ციტაკის კონსერვი ლავაში. ხოლო ნაკოლი გაიჩინა ველოდებით რომ დაღამდეს ეხა რა. ხო, ძალიან დაღამდებოდა. მოვიმარაგეთ ჩაქუჩი. წავედით. ლარი და 80-ის ნაკოლი არის. მართლა რომ ხურდებით ასე ხედავთ ლარი და 80 ეხა რა ბავშვობაში. ეს ბავშვები ხო. 2 და 40-ის ცომის გუნდები ვიყიდეთ. დედას გეფიცები. აი ეს აი რომ მოგქონდა შვილო რადგინაც და ერთი ბებია ჩემა ხაჭაპური უნდა გააკეთოს. მაშინ ყველი არისო. გაგიჟდა ხალხი ძმო დიდრების ოჯახიდან მეგონე ამდენი ყველი საიდან აქვს ლავაში ჩემო ძმებო შაურმისტები ბანძ ლავაშს იყენებენ ორად ვკეცავთ ლავაშს ძმებო ეს არ გეგონოთ საჰაერო დავუტოვე მოახი სპეციალურად ვაფენთ ჯერ ვიწყებთ კიტრის იმითი ციტაკის კონსერვით ველოდებით რომ დაღამდება ეხლა და გავაქანებთ მანქანა უნდა გავწიოთ ბიჭო ანუ შევდივართ იმ დროში რომ იმენა ეგ ტიპები უნდა გავხდეთ მომპარავი ბიჭები ბრატ სანამ დაღამდე ეს ცომი გახმა აი ეს რა უბანში ეს ავდი ცომი გაგვიხმა რა მანქანა ადგილზეა ცომი გახმა წავედით წყალი მოვიტანეთ ეს ცომი ვძიძგნეთ რომ დაგვერბილებინა მთელი ღამე წარმოიდგინე მანქანის გასატეხადები ხა და ცომი ზელვას უნდები ბიჭო როგორც იქნა დავარბილეთ ეს
ცოტა ფქვილს იქიდან მომატებდი, ცოტა და ერთმერე ვიფიქრე, თუ ხაჭაპური ხوار გამოაცხოთ, იმიტომ რომ ბევრად ძვირად გავყიდი ძმაო, უკვე ხაჭაპური მაკარონი ჩადეკაია. მივაკალით ამ მანქანას იმენას საკა აი თელ ფანჯარაზე გვერდიდან აი ეს ცომი გადავაფარეთ და ჩახუჩი ხეთქეთ. ეთყობა ეს წნევა შიგნით ხო იყო ეს ჯუშარ თულად ხდება რა. შიგნით კი არ გადავარდა რომ დაცხო და ამოიღო. გარეთ გადმოვარდა ეს. გასკდა რამ ხელახ მაქონდა იცი? ეს ცომის გუნა ხო დავარდა. გავიქეცით შეგვეშინ და ვიღას ახსო და 40 ცომში ქონა გადახვთული ლედოცში ეყარა. გავიქეცით ძმაო. მერე გზაში გამახსენდა ფილმები მქონდა ნანახი ძმაო რომ კვალი დავტოვეთ. მივარდი ცომი აუგზლე ამ შუშებთან ერთად აი ესე ვაკროვდი ცომებს ვიღებდი ძმაო გარეთ შუშებს. წავიღეთ. წავიღეთ გადავაგდეთ ძმაო აი ესე საშინა დამთავრდა. მანდედან მივხვდით ძმაო რომ ჩვენი საქმე ეგარიყო. სხვა რამე უნდა მოგვიფიქრებინა. და დავიწყეთ მეორე უბანთან ომი. ამას შემდეგ აცემაში მოყვები. ავიღოთ პიკული კიტრის წერილი. ციცაკას დაუდოთ რომ ცოტა მჟავე გემოს მისცემს. ეს მო ნაწარმო კაპრობირებული მეთოდია. სასწრაფო მობილიზებულია გარეთ. ზეთისხილი. ზეთისხილის გარეშე მეピოდა ძმო ფეხის გადამდგმელი არავა. კურიანი ამან გავართიო. მეჭმევა ვერ ვარციო. ჩავაჭრი ზეთისხილს ძმებო. მანამდე. სანამ დაჭრენ მზადდება და subscribe-ით, ჩალაბსკრაიბეთ, როგორც ვთქვით ხოლმე. დალაიქეთ ბიჭო, იქ თუ მე ტრენდინგებში ვყრით მე. უხორცო შაურმა. ხორცალუზა, იმიტომ რომ არ ამოვიდა ეხა. და გავაკეთო. გადავახვიოთ. დოჟემნე MasterChef. რა ის MasterChef? ერთი კერძი ზადარი ძებო. ძეხვი ამოვიდა პირველი. აი მე ძეხვი ლობიო. თული რაღაცეები დარჩა. ჯემი. ლობიო, ძეხვი, ჯემი. ვაფლი ამოდი რა მაგის დედაცმო. ტყემალი. სასწრაფო ხომ მობილიზებული არის, ხო ნატყუე. ძმებო, რა პრობლემა? მე ვარ კაცი, რომელსაც არაფერი ეძღება საჭმანში. ყველაფერი მიყვარს, ყველაფერი მიჭამია. აი, რავი. რა, ანუ რამე იმენა საჭველი მიშეთ, რასაც თქვენ ვერიტანთ შემდეგ რაღაცებში და იმას ავდგები და გემრიალად შევჭამ. ანუ ვაფშე, თელი მსოფლიო რო ვერიტანს ეგეთი საჭველი მიშეთ და შევჭამ. ძღერი არა. გეძავეთო. ლობიო ძმებო. რა თქმა უნდა, ლობიო ციმი უნდა იყოს. ძეხვი, ჩემო ძმაო. ძეხვს ჰაერო უნდა თვაყრით. მინდა მივმართო მასტერსებს. აი ეს ვიღაცები პიში გემო თამაშობს და რაღაცებს რო ბაზრობენ ძმაო. აი ხა განახებ. შალახოს ხმა გამოვა პირიდა ძმაო, ისეთ კერძს ვამზადე. ლობიოს ფანტელებად მოვაყრით. მეც ვიტყვი ეგრე. ფანტელებად მოვაყრით. დამარინადებულ ძეხვს. ოღონდ ლობიო აუცილებლად უნდა იყოს. თიმთიმა ფერებში, აი ტექსტურა ძალიან კარგია. ვიზუალიზეთი, არომატი. აი რავი, დედას ქვასახეთქამს, ბიჭო. ეხა აქ არაყრია და პატარკი ხები ეყარა. და ეხა ხრეში არის უკვე, ძმაო. სულ დახეთქილია. ტყემალი. თავარი, ტყემალი არ მოასხათ ლობიოს. საშინელება ჩაგულეთ შუაში. აი რასტორს რო ურევენ. მეცემენტებს ეცოდინებათ. აი ეგრე და შუაში ჩაასხით ტყემალი. რატო დაგარაკ? რა უნდა? და ჯემი. პოვიდლო. გასაფორმებლად ვიყერებ ჯემს. იმენა ძმაო. ძმებო, იმ დღეს ბიჭები მაგრამ დავთვერით, მთელი სოფლიო შოქში ჩავაგდეთ. ჩვენი მანქანები თავგაზეთ 60 მანქანით წავედით თვალეზე და ფარები დალნები ქონდა არტებული და გამოჩდა ძმაო ხალხმა დაგვინახა. ქიჟები ვითაზიარებდნენ. რაღა კოსმოსური თანამგზავრიო 5G-ო, რა ის 5G, რა კოსმოსური თანამგზავრი? მაგარი მთვრალები ვიყავით 60 ძმაო. გივიას ბიჭის ქორწილი იყო მეორე წინათოლი გააგდო, მეორე მოიყარა ძმაო. მაგითი დავგაზეთ. იქ გონკაობდით და იმტრა ერთი ძმაო. იქ დაფრინავს ეხა ჰაერში ვერ დავიჭირეთ. უნდა დაგვიჭირა და გავარდა და ეხა დატრიალებს იქა. ველოდებით რომ კუგი უნდა დაატყას. მზის 60 წელი უნდა გავიდეს, გადავიკოთებით და მაშინ დავიჭერთ. აა ეს არ უნდა ვჭამო ჯერ. მართ არის. რეები დაჭამ ეგრეა. ორცხობი და კუბიკები, ეს ტრიკორაჩკი, წითელი წიწაკა, ვაშლი. ხუნილის წვენი. აი ზუკოს რო ეძახდით მაგას. ჭიქი წყალი შემომიტარე. ჭიქი წყალი მოვიდა. ეს ჯარის ხუნილი არის. მაშინ რო დაგვჭედა. ა, პორტოხლის წვენი ძმებო. ლავაშს გამოვიყენებ. თებში აღარა გვაქვს.
ვიღებ სამ კორაჩკს. დაახლოებით 6-7 წალი. იმიტომ რომ პირში გემო უნდა თამაშობდეს. როგორც კი 8 წელს დააგდეთ პირში ის თამაში ეგრევე მორჩება. წითელი წაკა. შუაზე რო არავს კადები, როგორ მიყვის ისე. ამდენ წარეს რო ჭა. ვაყარით ენ რაოდენობით. თავი ინგრედიენტი ვაშლი. და ჩავათავოთ ვაშლი. უგემრიელს რაღაც გამოდის, ფინური კერძი ქვია ამას. სხვათაშორის კონცლაგერში რო ვიყავით ხოლმე, მაშინ ამან გაგვატანინა თავი. ტრიკორაჩკების მაღაზია იყო მარტო და ვაშლისა. ციცაკა მოყავდა ხოლმე. ჩემმა ძმაკაცმა მორზე დაწერილზე მორზე სამბანი კი არა. მორი ხეზე დაწერილი გამოგიგზავნა რეცეპტი მეორე კონცლაგერიდან. ის იქ მუშაობდა და იქ ეწერა. მესამე კედით ზადარი. ლავაში მაგრამ ასწორებს. მაგიდის გადაწმენდა გინდა ის გინდა და ყველაფერს გამოიყენა. ძმებო ტოპდანაცი დონაციებზე მინდა გითხრათ ორი სიტყვით. დონატორები ჯიგრებმა ჩარიცხეს ფული იმე პროსტა ერთხავდნენ ძმაო აბა ვეყოფაო ის მომიკითხეო ეს მომიკითხეო კითხულობენ ხომ ვიღაცებს ძმებო შეგიძლიათ ჩვენ განაცემაში შემდეგ ვიდეო შეაჩნდება იქ მოკითხები სკრინებს შავსავ მე დონაციებიდან და მოკითხვა გამოვა ძმებო აი თანხა საკაიფოდ შეგროვდა ერთი $5 მაინც არის $350 გვაქვს კამერა Blackmagic ღირს 4K ღირს 1500 ანუ ვისაც საშუალება არა გაქვთ შეგიძლიათ დაგვეხმაროთ უბრალოდ ეხა ეს ჩაკეცოთ აი გელოდები ძმაო ლაიქს დააჭირო მოწონებას გამოიწერო არხი და მე გადადიდე ისევ სო ვისაც ნახარა ვისაც დახარაგთ გეუბნებით 30000 თითოდონა ქვეყანა ფული არის ზონ კამერას ვიყიდით სუფთა პორტოხლის წვენი არის ძმაო ხაშურის ლიმონადი ჩემი გადას ცოტა მეც რომ დამელია იმენ თვალი ამითამაშდებოდა ძმაო და ეგრე არის ძმაო ცერვი მან გაწოვილი ერთხელ ტიროდი და უცებ მითხეს რომ არა ძმაო გეშლებაო მაგაზე არ ნაიტიროო და ეს ცერვი დასკვნა თუ უკან ავიწო დავიწყოთ პირველი კერძიდან გასინჯვიდან აქ ხდება ბარახლო კერძებს უნდა დავარქვათ სახელები ძმებო ამ კერძს ქვია სიკვდილის დელეფანი ლობიოს ტყემალს და ჯანდაბას ქვია სიკვდილის რულეტკა და მესამე კერძს ძმაო ამას არაფერი არ ქვია, მაგრამ წვენს ქვია 27 ქალიშვილის წრემლი. წვენი არ გეგონოთ, ეს არის მასავითიდან საწონს ხლიჩავენ. გლეჯენ. მართლა ისეთი გემო აქვს, თქვენ ჯვარი წერიათ არ დალიოთ. მასტერშეფში ვიღაცეები რომ იყავთ იქ, ზო. მოვითხოვ მიწევას და საჭმელი გამაკეთებინეთ წესიერ, ბიჭო. თუ არ დასუსტაკეთებულ საჭმელს მაინც შევჭამ ტუტას. დავიღალე ზო ამ საშინელებებით. პირველ კაზის სიკვდილის დელეფანი დავაგეთ. ესე პიში გემოები თამაშობდეს მე ეგეთი რამე არ მინახავს. მე რა ხალხი გაუდის მართლა. ჩემ წარია. მე მჟავია, მაგრამ მჟავე რო არის მე გახსენდება რომ უფრო მწარე არის. ზედ ზღილის გემო კი გიტყავს. აი სადაცა სირტაკი უნდა გაცეკოს პიში, მაგრამ ისე მწარე არის, ბიჭო. ეხა მჟავია. ანუ ძიძაკა მაიღო სიმჟავე. მაგრამ წარე დარჩა. აი ფხალ ბიზაჩემი წაიყვანეს ჯარში რა. არაფერი არ ვარგოდა. ფეხი ბრტყელი ქონდა, ხელები ბრტყელი ქონდა. თავზე მაღარა ქონდა, დაბალი იყო. კაროჩე დასაბრაკი იყო და მაინც წაიყვანეს. ეგრევე 28 წელი ვიყავი ჯარში, ვიმსახურე მე ავღანეთში. კრიპოლსკის მეშამეში. აი იყო. სიკვილის ტელეფონი ორი ვაშლი, ტრიკვაშკები და ბევრი ძიძაკა. ძაკა არნებდება ისე მწარეა და ხარას უნობ ერთ-ერთი იმედის მომცემი ამ კერძში რაც არის ვაშლი რომელსაც შეგიძლია ცოტა მოეჭიდო გემოს პიში რო თამაშობს მაგ გემოს ეჭიდები მაგრამ აიმენ აი აი და ხელში გიწყავს ძაკა გოუში და გაგდებინ და სახლი იგივე არ გაიმეო ვიზინის გემრადვა აქვს. და ზიზიათო მან გახვრეტილი. მოგაყვანი წერე. ძმებო.
წელს უწერეს კბილებს შუა კბილებს შორის ადგილი როგაქო მაგას ვაქირავებ თუ ყიდიოდა ვაქირავ ფქირავდება შენ პირზე კბილებს შორის ადგილი არა მიხე არა ვაქირავ თანაც დავედი ღვინო მოიტანეს და მითხრეს ერთ ღვინო ნახე დაძმარებული იყო ძმაო მეორე ნახე მეორე დაძმარებული იყო და მაშინ დამარტყა თავში თუ ორ დაძმარებულ ღვინოს ერთმანეთში შეულეს ორი მინუსი თუ პლუსია ხო ღვინო გამოვა აუზე ეს 20-იანი გადაურია ერთმანეთში 40-იანში დაბადების იყო დაბადების იყო აუტანე 40 ლიტრი ღვინო დაუსხი დალიეს ძმარი იყო ძმებო არაფერი არ შეცვლა გამხიერ წემაში ძმარი ის მოუტანეო და მესამე კერძი ძმებო წავიდა რაც მალე ვიზა მალე მოჩილა მასალა გათავიყავა მე მგონი. ვიცაც არ გაგიჩინდათ. ლობიოდა პრემალი გასინჯეთ. ოღონდა მართლა. ლობიოს არომატი ხო მოდის. მე როცა მჟავე მოდის და მე ეს ლობიო გუნდება. მაგრამ მივაყოლებ ციცაკას. მოუჩიდე. ძალიან გემრიელია. აი ეს პავიდოლოს მეტი იყო, მაგრამ ლობიო და ტყემალია დუგემეს. სადღაც ხო დავსვი გემო ძმაო. დაძლიერე ვარ. 15 წელს ვარ რა, პირველად დავლიეთ ბიჭებმა, მაგრა დავლიეთ. და წავლოდი ძმაკლეს ახლა ფეხი ჩავიდე თუ გამოფხიზდებით. ისეთი მთვრალი ვიყავი, რომ ორიენტაცია ხო არ მქონდა. თვალებით საერთოდ შემთხვევით გავიხედებოდი, იქით მივდიოდი რა. აი ხო ავწოდი და აი ნუ ლანც რომ მოკავდი მიდიო. მე ფსია რა. მე თქვი უნდა მოვსამეთქი ქუჩაში. ხესთან. იცით თავი რა იხელებს ზედა. მივედი ესე. თავით მივეყუდე. ხუდი დავიდე, ტყიოდა ესე. ხელები ჩამოუში. დავიწყე მოფსმა. დამთარი იყო და სიოდა რა. და უცებ მივხვდი რომ გამოფხიზდი და ორგანიზმი გათბა რა. მერე უცებ ის ხუდგებოდა და უცებ დაიწყო შეცება ორგანიზმმა. ერთქვის რომ ეპილეფსია დამეწყო თუ რაც დამეწყო, მაგის იმდენად დაღლილი ვიყავი რომ ამოღება დამავიწყდა. მე მგონა რომ ამოვიღე ისა ჯიგარი, ჩემი პატარა ჯიგარი. მე მგონა რომ ამოვიღე, მიხუდებოდი გაუშვი იმენა ორგანიზმში წავიდა სითბო. ეს ხო გაუშვა თავიდან სანამ თბილი იყო. მერე უცებ ამყინო რომ დაწყო და გაყინა. ბავშვაშო შორტიკებს რო კიდე და შარლოს რო გარდფენდი თქონდა დილით რო იყინებოდა, ხო იცი? აი გრძმო, აი ზევით ტანზე მოძრაობდი, ქვევით იმენა გაფშკინებული დამდეს ეს სახლთან. რო გადავარდი და იმტრო მე საკაიფოდ. გამოიწერეთ და subscribe-ით რაღაცა უგენით არხს. ძმებო, საეჭო ხალხი. დაემატეთ Facebook-ზე, მიმები იქითება და დონაციები. ფული გააძლეთ რაღაცა პატარა ბიჭო. ჩვენ გავაკეთეთ დაბადების დღის ცენტრად. შეგიძლიათ დონაცი ტოპ დონაციები ჩარიცხოთ თანხა და მოიკითხოთ თქვენი ახლობლები. არ ყავს ახლობელი ნახე და გინდა რომ საეჭო კაცი და მოიკითხო. აიღე და დონატე და მოიკითხე. სულ რაღაც 15-20-25 დოლარად. დღეს დანელიასთან უყურებდი. ქართულის ფეხს ჭამდნენ საზიზღროლად. აი მე. ჩემო ძმაო ცოტა ტყემალი დაასი. გაკიშკე რა პრობლემა. გადამლევთ რა. სასაიგო საბურავი ვიყავი, მოყევიო. თონხედან გამოდიოდით რა. ზოგადად მანქანაზე პაკეშკა გაზურა. რა ვქნათ რა მქონდა რა და მეთქი რავი მეთქი, მაო მე დავჟდები მეთქი, ვასილიჩ მეთქი რა. მოვეხუიე და ესე დავიჭირე ხელები რა. გაიზრდა დავიჭირე. რო მოვდიოდით, მოუბრაგუნობდით, იამები არის. აი ეს კეფა სუნტკიოდა. რა ხარუხი გამიდიოდა. საზღვარზე გაგვაჩერეს. ეს ჯერ შემხედეს ვერ მიხვდნენ. ჩემს ზოგადად ეკითხებიან რომ რამე ისეთი ხარ მოგაქვთო კონტრაბანდაო. მე ხო სერიოზული ოქრო ტიპი ვარ. მაკოჯი კონტრაბანდაში ვითვლები რა. არა ვარაფერი უდეს საბურავთან რომ გაჩერ და შენ როგორ ახარო მკითხა რა და მე ხმას ვერ იღებდი და დასახედავა მქონდა ესე ხომ მქონდა ხელები მიხდო რომ კარგი გავიყავი და გამოგვიშვა საქართველოს გზებზე რა 6-ამდე მქონდა გაბერილი რა ისე საბურავი ხო 2 და 2-ზე უნდა იყოს ნო მე მთელი ცხოვრება 6-ზე მაქვს გაბერილი აი ეს ხერხემანი თრიანი ხერხი ზუკად დაწყავებული მქონდა ძმაო თან წელებზე ფეხს ვიტკავდი გამოიწერეთ და subscribe-ით ახი რა გავაკეთოთ ძმაო აი ეს ვთქვიwart გიჟებივით და იმას ავშვებით ხარ ეს ავჭამთ. შემდეგ გათამაში დაგვიწერეთ რა ავჭამოთ ყველაზე საშინელი. აი რა გონიათ რომ ყველაზე საშინელი კომბინაცია
წავედი მეგობრებო, შევხვდებით 12 კვირაში, 3 კვირაში, 4 კვირაში, 5 კვირაში, ვეძებდი რომ მალე დავდო ძმებო, ამდენ კვირაში შევხვდებით. აი ამდენი. გადატენეთ მიმები. გამოიწერეთ ჩვენი ახი და ლაიქეთ და ასაფერ. საეჭო კაცი გამომყევით ინსტაგრამზე. და ლაიქეთ, უეჭობელ და ლაიქეთ თუ მე ბიჭი ტრენდინგებში ვიჩიტებით, ეგასწორებს მაგრამ რა. 50,000-ზე ახალი ხინკლის რეკორდი დამყარდება. ოღონდ მართლა დაყარდება ხინკლის რეკორდი. კაპკაპ ხინკალს შევჭამ. რამდენს არ ვიცი, მაგრამ შევჭამ. კაპკაპ ეგრე ამოგებდა. პირი უნდა დავიწყო, მო. დონაციებზე ვიმათხოვრე უკვე. ხო, დონაციებზე ვიმათხოვრე უკვე. წავედი. ეხა მე, წავედი. რა გავაკეთო? როცა იქნება დავდე ვიდეოს. თავზე ვიძა რა მაგდა. შუქი შაქარა ძმებო. ღმერთ მოგონეში რა უნდა წავედი. წავედი. როგორ წავიდე? გენიალური გასვლა მჭირდება. რა საშვები შენ გააკეთე? ჩამოვა.